რუსის გამარჯვების ორი თითი ერთი შეიცვალა. ეს იმის ნიშნად, რომ პრაპორშიკი სანგარიში ომი დამთავრებულია და ახლა რუსეთთან მშვიდობისა უნდა გეშინდეს. ჩვენი კამერის წინ ორმა ჯავშან ტრანსპორტერმა და 21-მა სატვირთომ ჩაიარა და რაც ყველაზე მძიმე სანახავია 14-მა ამერიკულმა კატარღამ, რომელიც ყოფილმა უფროსმა ზმედმა სოთის სამხედრო საზღვაო ბაზიდან გაიტანა. მოდი ვნახოთ ფლოტი, ვინ წაიღო ფლოტი. მივე ვნახე ფლოტი, რუსმა წაიღო ფლოტი. ყოველგვარი ხუმრობისა და შაიროების გარეშე. ქართული საზღვაო ძალების მთავარი ბაზა უომრატეს კი ნაომარს გავს. ფოთის ბაზაზე კიდევ ბევრი რამ შეგვიძლია ვნახოთ, მაგალითად აფეთქებული და ჩაძირული გემები, რომლებიც დღემდე თავდაცვის სამინისტროსა და სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვას ეკუთვნოდა. ახაც როგორ შედავ ბიჭამიანს. ჩემი აზრი მათ ყველაზე უკვე გითხარით. ეს კი არის გასახდელი კაპრალი ნოვისკი. ცარი ემიგატორის. მაიორი კურცია. ხოდორი ფეხსრომ დაუწოს. უფრო სერჟანტი ბერაია. კაპრალი ესებუა. სასაპნე და დახეული ჯუნსი. ხელის გასახდელი დახლოდ ერთნაირ დღეშია. აქეთკი როგორც იარაღის ოთახი უნდა იყოს. ნაცალია იარაღის ოთახია. რაჩემ მარიჟის დოკუმენტაციას დაფა მხოლოდ. სხვა სამწუხაროდ არაფერი. რაც რუსულ ურალებში არ ჩაეტია და ამ პირსაც ცეცხლი წაუკიდეს. ამ შენობაში ადრე ამერიკელთა დახმარებით შექმნილი მართლის სარადარო კომპიუტერული ჯგუფი იყო განთავსებული. ქართული სანაპირო დაცვის სიამაყეს ხეს ბოლი ასის. ეს არის ალბათ საბოლოო სურათი იმისა, რაც დაამსგავსეს რუსებმა ფოთის ბაზა. აქ ერთი კატარღის ნაშენები. აქ მეორისა, როგორც ხედავთ, აფეთქებულია სატორპედო აპარატები. აი მესამე კატარღა, იგი ყოფილი. მესაზღვრეების ორი, ასევე სამი ჩაძირული კატარღა. ეს არის და ეს რუსებმა მეტი არაფერი დატოვეს, აი შრალი კვების კონტეინერის გარდა. პური არმიული, შაქარი, აშტეტი, აი ეს იპარია და ხაწერია. ნახეთ როგორ ბედნიერები და კმაყოფილები არ მას. სამი გემი არის ჩვენი ჩაძირული. საფამილია, დიდი რაოდენობის სანიტეტონება, ასევე არის კავშირდაბლობის საშუალებები, არის კომპიუტერების არის ნახევრად გადაღებული და შიგნით შენობა მთლიანად არის დაფარჩაკებული, განადგურებულია და უფრო სწორად იყო. საზღვაო ფლოტისა და სანაპირო დაცვის ბაზების განადგურება 5 დღის წინ დაბომბვით დაიწყო. გზამკვლევი რაკეტები დღესაც იქრია. თავიანთი საქმე შეასრულეს. რუსულ ბომბდამშენებს ზუსტი გეზი მისცეს. ხომალდების აფეთქება და ჩაძირვა და გადანა სამხედრო ინვენტარის. ხოლო ბოლო დღე, აი დემონტაჟ დღეზეა საუბარი, მოვიდა ყველაზე მეტი მანქანა. მათი რაოდენობა იყო 21 ურალის ტიპის სატრანსპორტო მანქანა და თურამე იყო გაჩენილი და ყველაფერი, მათ შორის ისინი სკამები, საზოლები და ასე შემდეგ, ასაცმელი და თურამე ქონება იყო დაწესებული სანგარმა. თავიანთი საქმე გააკეთეს რუსმა ჯარისკაცებმა და მომოალზეც იზრუნეს. აქაო და ქართველებმა შემდეგ მარადიოროგიცის განგაში ზარებს არ შემოსხონო, თავისივე წარმოებულ გაზოს და 11 სიგნალებს კი მოხსნეს.